დიდთავლობიდან ერთი კვირის შემდეგ ხელვაჩაურში ფრიდონ ხალვაშის გამზირზე გზასა და ტროტუარებზე ამ დრომდე უხვად არის დამტვრეული ხისტოტები. გაწმენდითი სამუშაოები კი ამ დრომდე არ დაწყებულა. მოსახლეობა აღნიშნავს, რომ აქ შესაბამისი უწყობები ჯერ არ გამოჩენილან. ცუდი ამინდებიდან გამომდინარე ჩამოიმტრა ტოტები ხისგან, არავინ არ ყოფილა, არ არის დასუფთავება, არ არის ყურადღება. რა ვიცი, მოვითხოვთ, რომ გათავისუფლდეს და გაიწმინდოს ტერიტორია. ადრე ყოველთვის წმინდავდნენ, აცერც რას ხადარჩა. ალბათ არ ეცალა. ის რომ ხელვაჩაურში ამ დრომდე დასუფთავების სამუშაოები არ დაწყებულა, გვიდასტურებენ ბათუმის გამწონების სამსახურშიც. თუმცა ამბობენ, რომ ბათუმის შემოერთებულ ტერიტორიებზე სამუშაოები მომდევნო კვირიდან დაიწყება. შემოერთებულ ტერიტორიებზე სამუშაოების ჩატარებას დაშირდებოდა გამკვლევული მომენტი, შესაბამისად ჩვენ ცენტრალურ ქუჩებზე დავასრულეთ სამუშაოები და ვაპირებთ ორშაბათიდან გადასვლას აღნიშნულ ტერიტორიებზე. ცენტრალური მაგისტრალის გაწმენდითი სამუშაოების გაჭიანურების მიზეზებს ავთანდილ ტარიელაძე ბათუმში არსებულ მდგომარეობას უკავშირებს. ამბობს, რომ გაწმენდითი სამუშაოები ქალაქში უკვე დასრულებულია და შემოერთებულ ტერიტორიებზე დამტრეული ხისტოტებისგან გათავისუფლებას მალე დაიწყებენ. ქალაქის ცენტრალურ ნაწილში დღის მდგომარეობით, როგორც უკვე ვთქვით, დასრულებულია სამუშაოები. მიმდინარეობს ამ ჩამოტეხილი ტოტებისგან განთავისუფლება იმ ქუჩების, რომელიც დღის მდგომარეობით არის დარჩენილი. მიუხედავად იმისა, რომ ავთანდილ ტარიელაძე ირწმუნება, რომ ქალაქში დასუფთავების სამუშაოები დასრულებულია, ცენტრალურ ქუჩებზე ამ დრომდე ყრია დიდთავლობისგან დამტრეული ხისტოტები.